წავიდა ცხვაზე, ოღონ ჯერ უნდა შევიდეს კაში და შევკვეთო ჩემთვის საუზმე, იმიტომ ჯერ არ მიჭამია. ანტალი ფიში მყვდა არ ვსკავე და არ მომწონს, ფილტრი უნდა დავაწყო. მიყვარს მზე კამარი ამ სოლოდები თან ჭამ და გადავალ სხვაზე. მართა კაი დროა, იმიტომ რომ 4 საათია. დღე 2-ე კაჭუსის თანამშრომლები მანე პიურებენ ესეთი ლამაზი სიტყვებით. მე ამით მოვიდა და გადავდივართ ახლა სხვაზე. თავზე გავიკეთე კაბა, იმიტომ რომ კაბა მეზისხებოდა. უბრალოდ ვერ ვეჩერებ. აი, აი აქ მინდა ცანდრო გუჯი მე. ერთ წაბს ახლას გავიკეთებ, თორე. საუბრინავ და მომწონს, რაღაც ის გადავთავი მისვია აქ და ხელებზე დავიმატე, სადაც ოდნა მეწვის იქ წავისი. ძალიან მომწონს ამ სკრინაც. და ახლა ვაჩვენებდი ჩემს მეგობარს მარიამს. ის გადამცავებს სახისას რა. ეს ხო სკინი მომაჩუქა რაღაცები რომ ვიყიდე და მივხვდი რომ კორეულებიდან, აი Beauty of Joseon ძალიან კარგია, მაგრამ Beauty of Joseon ჩემთვის მე ცხიმიანი კანი მოხდა ძალიან გლოვი არის რა, ანუ დაუმძინავ. და ცოტა ცხიმოვნებაში გადამდის, ვისაც მშრალი კანი გაქვს მოგეხდებათ და ეს მომეწონა ძალიან და ხო ყოპირებ რომ ეს დავიმატო სტიკი. ცხოვრება მშვენიერია, ლახია, ლამაზია. აი. ეს ყური. ისე ვიჩერდა ზო. სივიყავა, ლუკა პოლარის აქ ძალიან გემრიელი, სივიყავა მევსო მოკოფეინოს. ვანილის ნაყენით და შიგნით ჩასხმევინეთ კარამელი. რომაკავე შევკეთებდი კარა, ნიშნო მაგას არ აქვს მნიშვნელობა. აი მე ძალიან დავიხარე, ხო მივდივარ სახლში და ფიქრობ, ესე წავიდე თუ ტაქსი გამოვიძახო, თან ჩათა მაქვს. ძალიან ძიმე. მე რა უნდა ნოემზადა და წავიდე 8000 მოსავალში. იმედი მაქვს არ გავითიშები როგორც გუში. იმიტომ რომ გუში სახლში მომედი, დავწექი დავიძინა და გავიგოთი 10000-ზე. სახლში მოვედი, ჩემი რაღაც პირსაღაც და რაღაცები გავფინე. გავფენი, გავფინე და ხო ვსივარ ცოტა ვისვენებ თან. ვოისოვერი უნდა დავადო ვიდეოს და ტექსტი დავწერე. სხვა შორს ესეთი ვიდეოები სხვებზე ძალიან მომწონს, მაგრამ ჩემზე არ მომწონს და ნახოთ, იქნებ მომიწონოს და მე რეგეთი ვიდეოები გაგიკეთოთ სულ. ესეთი ცოტა სპეციკური ხო ხდებით და ცოტას დავისვენა. მე მოწესრიგდები. აი ეს რაღაც აქ რო არ გამომსვლო და ძალიან კაი იქნებოდა და გავიდეთ, მივდივარ 8000 მოსავალში. მე ძალიან მიყვარს რომ აქ თმები მეხვევა. გიჟდები. წწევარ. არც დამიბანია არაფერი, დამიბანავს. მარიამს პაპუამისის დაბადების დღეზე წავიდა და მე ვფიქრობ გავიდე თუ არა. მაგრამ მეხვდი რომ მქონი მაგრად მეზარება და არც არ გავალ. Hi. ეხლა დავიბანე, ოღონდ საღამოს 10 საათია მგონი. ანუ ეს გაიხეთქე 100-ჯერ, რა თქმა უნდა. ძალიან ვეწვალა. როგორც გითხარით, დღეს არსად არ გავდივარ და მარიამმა რომ მითხრა რომ გასვლა მომიწია, უსულო გითხრათ გამიხარ და იმიტომ რომ ძალიან მეზარებოდა. როქნა. მე ხომ პროელი გოგონა ვარ. ყველაფერი მეზარება. ანუ იმიტომ რომ გავიზარდე და ბათუმი ჩემთვის არ არის ის ყოველ დღე რომ სადღაც საკულაოდ უნდა გავიდე. თუ რაღაც ჩემი ახლა სახე მოვიწეს ხო? ჩავწოდა სკროლა, იმიტომ ციკს ვერ გეთქო რა. უარეა, ან ვერ გეთქო. ასჯერ დავიწყე, მაგრამ რაღაც არ გამომდი საერთოდ, რატომ შეიძლება ციგნი არ მომწონს, მაგრამ ეგ ციგნი მომწონდა რავი, ადრე გეთქულობდი, მაგრამ და ვიყიდე ონლაინ კითხულობდი და ახლა მინდა რომ ისე წავა კითხო და ახლა ვერ ვკითხულობ. ვაუ. Hi. მოგესალმებით. ჩემი ცოტა ძალიან ერეული ოთახიდან 2 საათი არის მგონი და ახლა ვდექი. გუში მქონდა აი ესეთი შფოთვა და პანიკა.
არ ვიცი მართლა ისტერი გამჭირდა რა. ჭამდი და რაღაც გადამწდა და აი მომენტალურად პანიკა დამეწყო. მერე ხამის 4 საათამდე მედიტირებდი, ფოს როგორ ჩამეცინა. არც ვიცი, თავი და საბანი მაქვს, მაგრამ სხვაზე მივდივარ და მაგიტო არ ვიბან თავს. იმიტომ რომ თუ წყალში არ ჩავალ, ანუ მაინც მოქმედებები და ნესტიანი ვიჩიტები და ყოველდღე თავის დაბანა არ მომწონს. თქუში ყავი ძალიან სორდიანი. Summer time sadness. Oh, ან მართლა. იმინა ეგვა. სულ სორდიანი ვარ საფხულში. Срабокенია, მას გარს აღჭერა დაბანა. სხვაზე ვარ. აღან ძალიან ცუდად ვარ, იმიტომ რომ უნდა მომივიდეს და იმუცელი სამტკივა ისამტკივა, მაგრამ ძალიან ლამაზი სხვა არის as always და ფიქრობ ხოლმე დავალოდო მის ჩასვლას, თქო თუ გავწელი დავალოდები. ნახოთ, აი დღესთან გასვლას ვაპირებდი, მაგრამ ისე მტკივა მუცელი, ისე მტკივა იღრავი პროსტა. თან დაი რო გიხო ძალიან მაგარი ამინდია, თქო მე ვიცხოვრები განახებდა ხო. ანუ აკეთი მინე შავი გრუბალია. ჩუნავი ბადი. წავედით დონეში, იმიტომ რომ ციკლის დროს რა თუ არა შოკოლადის ტორტი. ცოტა სერნობ კიდეც ბათუმსა შინა ბულვარსა. ფეხის ტერფები რა თეთრი მაქვს, იმიტომ რომ დამცავსვის უნდა გიშდები მაქვს. ქაოსია, გავიჟდები. იმ შეგაჯი. სიახლე. ფიხეთა. ხო, იმდენი ხალხი იყო, ძალიან უხარკული იყო, სწავალავე, აქცელადები ხა და წავალ საფრთხეს შევჭარბებს ტირაპის უებს და რაღაცებს. მოკლედ, ჭამთე ხა დონას ნამცხრებს. იცი რა არის? მგონი მათ სვერი აქვს ცოტა ცუდი, იმიტომ რომ ეს ესეთი, ანუ მოიძღლაზა მთლიანად ეს ტორტი თუ ნამცხვარი. და უკეთესი შეიძლება და კრემიც არ ძიდა და არ მომეწონა. ტირამისუ დედა ჩემზე კარგი ვერ იქნება. აი ჩემს თქვა, აი ნორმალიო რა, დედაზე კარგი ვერ არისო. ასე ხა? ანუ რა ვიცი, ბისკვიტი არის ძალიან რბილი. არ ვიცი, როგორ აგიხსნა, თითქოს ესეთი არ უნდა იყოს. ოლა თუე! The queen can come true. აუ თქვი ახლა ცოტა მოვიხოდე და გადავწყვიტე რომ ძალიან გავლამაზდე და წავიდე გარეთ. მიუხედავად იმისა რომ საყურცხები ვტკივა, თუმცა იმ ხასიათზე ვარ, თუ აი ძალიან ბევრი გავიპრაჭა და აი ყველა ხასიათი იმიტომ რომ ყველა ფნაშამ კიდი კიდე ვიჭებ და ზოგად ანუ ამ სახით არ წავალ ძალიან მახინჯორჯორ. თმას ვიშრვინდები ძალია რო უკვე სუდად ვარ, იმიტომ რომ დედაჭემა არ მომცა დაისონი და ძართული ყოფილა უკვე სხვა რაღაცებით. თან ისეთი ფენი არ მაქვს, ის მაქვს მარტო წამოხებული და სუდად ვარ, ოღონდ მარცვლა. კითხოთ რა ხდება, მაგრამ სამეგარ თუ ლამაზი ვარ, მოიცა. If you wanna be with me, baby, there's a price to pay. დაუბრუნდი სახლში. ვერ გავერთე თან ისიყო რომ ვემზადებოდი, არ მახსოვს ეკითხარით თუ არა, რომ ვემზადებოდი მიწერა დამავიწყდა მეგობრისთვის და იმას ეგონა რომ ჩამეძინა და ჩაწვა და ვეღარ ადგა და წავედი მაინც გავედი მარტო ვიღაც გოგოები გავიცანი ძალიან საყვარელი ფანფანში ორივე მაგიტაზე გავიცანი გოგოები ძალიან საყვარლები იყვნენ მე წავედი რაღაც ადგილში, ეს არის ბარიერი რაღაცა და მეთქი გავერთობი თქო, მაგრამ ისეთ სიცხე იყო, ანუ ჩემსაც არ მაკაჭრა ეგ და წამოვედი თან ცოტა ხასიაში მომიკუკა რა და მაგიტო ფაქტიო ყველა ფორი აღარ დავიშალე ხოლმე. ახლა ისეთი მომენტი ვარ, ისე მომწონს ჩემი თავი. აი ეს და ისინი რომ გქონდეს ბაბშო, მაგრამ
ძალიან მომწონს ახლა ჩემთან რაღაც ნაზი ფანის მერეც როგორ ბზინავ ან წარმოიდგენთ გურმე კიდაბელის მერა როგორ ბზინავ ძალიან ხარია და იმის მიხვდი რა აი გლოვი სკინ რო არის ძალიან თავისუფლად შეიძლება აჭრელებული კანი გქონდეთ როგორც მე აგერ ჭორფლები და აქ პიგმენტური ლაქები და მაინც ძალიან გლოვი იყოთ ბზინავ ეგრა ძალიან მიზრდებოდა შემაჩერეს ცოტა ამ რაღაცას ყველატვის უმალ დაფიჭირე ანუ თან ემინა ისე დაფიჭირა ამ რაღაცას ყველატვის უმალ არ აღშვის ერთობი ოპა გესმის რა მიყვარ შენ შეხედვა на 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 Так, а я кукой пойш, и где ты сейчас химиен ганига? Дай, маги ту бзино. Хай. Кавехуйце, орис нахевари, вот мне кона ро упро адре кавехуйце, потому что так гони адре давицина гошен. Гаре чота панция мети охруплян, но маинт сунда цавидет схвазо. Потому что правда каргия. გონებისთვის თუნდაც ცუდი ამინდი იყოს. და ყველა ვერ დგები. დევიხან. ემოციურად, ფიზიკურად დევიხან. მოდი მეხუთი რომ არც წამსვლელი არ ვარ, მე საღამომდე მაინც ვთორ წამთქი მომწველი. აი მარცვა და ეხლა ისავიღე ტირამისუ ავიღე გუშინ. ძალიან ბანცია დონასისა. დაიშალა ჩვეულებრივად ყველან ამ ცხვარი. ანუ იგი რაღაცა არ მინახავს არასდროს მართლა. მაგრად გამიტყდა. მინა მადერტი მინდა. და ის უნდა იმას ხნა. რა უნდა ხნა? არ ვიცი, თავზე წელა არა. თავს ვერ ეკლავდა. ხო და რა ვიცი, ძალიან კიცხელა, მაგრამ ანუ პოსტო თავი არ მაქისავა, რომ ზღვაზე გავიდა რა, თორე გავიდოდი. ბუჯი მინდა, მაგრამ არ გამოვა დღეს. ხალხო ესე ფსიქიებით ვარ და პაკეტა ვერ მიშავს ჩემთვის ვაყიდინე და მოწონე მოვატანინე და არაფრის თავი არ მაქვს საერთოდ შევჭამდე დავიწინებ ალბათ ყველაფრის გადაღება დამავიწყდა ისევ იმის თან ქოლზე ვიყავი და თან ვემზადებოდი ამიტომ ეგ ვერ გადავიდა ამიტომ ტელეფონით ვიყავი შესული ხომ მივდივართ ადგილში და წავედით ახლა ბარში შევჭამოთ კალსაპო. რომ 13 წლის იყავარი. ჩემზე 10 წლით პატარა, მაგრამ ძალიან მაძი იყო. ხო, შეიძლება თქვენს პატარა ბიჭებს მოგწონს. ხა, დავადებ ახოთ საერთოდ. ზიარებთ. კიდევ ისი არა. ეხლა მეკობრებო შემახარი. ხა, შეგვიძლია. და იამბინაში. აი, სად ყვადა. და ახლა ჩვენ მექსიკაში ძალიან ლამაზია. ეს ფინა შეიძლება 50 აი მეგობრებო მექსიკაში ცულ რუსები არიან მარი რა კომენტარს გააკეთებ აა რაღაც მექსიკურ ბარი რესტორანი არ ვიცი რა არის აქ მოვედით გოგონა უნდა ძალიან და მივდივარ და ვეუბნები რომ მეთქე ცოტა ესპანური მუსიკები რომ ჩავთო რომ რამე ენრიკე იგლესიას მიხვალ ჩამიტოთ იხლა ეგრევე რა მეგრო ვიზა პირველი ზე თან მართლა ჩხილები და ბეჭდები ხო? აკესიო პარი ბუვენ. ეს ჩემ ცუდი ხმარა ის ახლა. ვაიმე ეს კოშკი ამიდა. მე. ხატობა. ესეთი ჭიქა მაქვს სახში მეც. კოშკი ამოვიდა, გრევას ნიშნავს, მაგრამ გრევა ყოველთვის გრევა არა, შეიძლება რაღაც დასუნდეს და რაღაც კარგი ერთი წუთი ლავესი. ლავერს ახლა გადავდივარ სხვა ბარში ადგილში თან გვინდა რომ ჩვენი მუსიკები ჩართო ძალიან ცეკვის ხასიათზე ვარ ძალიან კარგი ხასიათზე ვარ ადგილიდან გამოვედით, იმიტომ რაღაცა ვერ გაგვისწორდა სიტუაცია და შეიძლება მთვრალები არიან.
და მონახულში ადივარ კორტზე. Я цавсу вар დღეს და ვუყურებთ მე და ბაბუა ჩემი გოთს ბაბუა ჩემს არ ქონდათ ნანახი და წითელ ქორწილს ვუყურებ ჩემი ვაჟი ჩემი პირველი ვაჟი გაუშვით ოფიციალურ ყველაფერს დავეწყოთ პირველ რიგში ვგიჟდები იმ ფაქტზე რომ სულ აქვს ვარ აი წიგს ვკითხულობდი იქამდე ლაივზე ვიყავი გასული და რაღაც რჩევები მივეცირა და მე უცოდ მოსვენ ჩემთავს და მე თვითონ გავითვალისწინე რჩევები ხო და ეხლა შევჭამ, მე კიდე ციკს წავიკითხავ და იმდეს წავიკითხავ, რომ აი საბოლოო დავიღალო და გავითიშო. მე დუალინგოზე შევალ თურქული ენა სწავლობ. ერთობ უბრალოდ და ხამე მინდა დავიცინო, რომ ხვალტილოს გავიყვეწო და სხვაზე წავიდა. იმიტომ რომ ამორალური საქციელია ის ფაქტი, რომ სხვაზე არ დავდივარ. თქვენი აზრით როგორ ჩაიარა ჩემო ხამეცილო, ხამის ცილმო? ცუდად. არა მეძინა. იმიტომ რომ ჩამეწნაცაზე გამეხვიცა 12-ზე და მე დავიჩინე დილის 7 საათზე, გაგიჟებას ვიყავი, აღარ მართლა. და ანუ გავიყვიძა 12-ზე, რომ სხვას წავსულიყო მარცხნივით. იმინა. არაფერი არ გამომივიდა. არა უშოს, დღეს ისევ ეცდებით. ეხლა უნდა დავიპარე მოწესრიგ და წავიდა ხინკალი ვჭამო და ჩემი ტრამვირაპული სული თერაპიაზე წავა. ჩავიცვე და წავედით. მაგარია მილია და რესტორანში მოვედით და ანუ არც ვიცი ჩემი ხმა ისმის თუ არა ესეთ თავშმა. სახლში დავბრუნდი და მაღაზიაში მინდოდა, მაგრამ იქით გადაკეტილია, იმიტომ რომ ბათუმი დაიწვარა. ბოაკეთებს ხაჭა, ზოკეთებს ბებო და თელ ცხოვრება გიშდებოდი ბებიაჩების გაკეთებულ ხაჭაპურზე. გაკეთდება სახლში მოვედი და ჩაი გავიკეთე, ვანე და ვინოპოლია მაქვს წამოღებული თბილისიდან და აჩის მეგობრები არიან, გავშლით ახლა ვითამაშოთ ხაჭაპურში ვჯერმთ. აუ რა ხაჭაპურია. მე გაკეთებში იქნება. ო ტერიტორიაზე. აი დოლარები, დოლარები. მე მინდა იქით არის პინო ნუარი და სადღაც ჩახდონე და ეგ მინდა რომ ვიყიდო. წავედით ზღვაზე. იცით რატომ მეყავს ჩემი თავი ძალიან? აი როგორ ვაწყობ ახლა პრიორიტეტებს? მაგალითად მე ამ კვირაში ველოდები ხელფას და ახლა ვარ დარჩენილი ზუსტად 30 ლარი მაქვს. 30 ლარი წარმოქმნა 29 ლარი მაქვს. მაგრამ ახაი რა არის 9 ლარიანი ყავა? ან თან ყავა, ანუ ჩემთვის არ აქვს იმხელა მნიშვნელობა ყავას, როგორც აქვს ხობის ცხოვრებაში. მაგალითად, აი მე და ჩემი ყავას თუ არ ძალებს, ვერ ფხიზლდება ჩემი და ცეგრე არის. მე უბრალოდ ვაიფისტვი. ანუ უკოფეინო ყავასom და ჟერამე ისეთ ყავასაც არსom რა. უბრალოდ მიყვარს. ხო და საერთოდ არ ვიცი, თან კვირაში უნდა ჩამერიცხოს ხელფასი. საერთოდ არ ვიცი რა ჩამერიცხება. უბრალოდ ეს ხმა მაგლა არ ვაღიარებ, რა ხატაკი ვარ ამეთებს რა. ახლა ვარ ბედნიერი, უბრალოდ ძალიან თკვილია და კიდე წყალიც უნდა ვიყიდო. უბრალოდ ჩემს სიძლიერეა და რომ გავალ უნდა მიოს ხაინბიჩ ეს რა შეძლოგებია რა შეფიქრე.
უბრალოდ ცუდი საერთოდ და დაიწყალი რა ასევე დავკრები და თქვენდა ჩასვლას არ ვაპირებდი დღევანდ და უცხოს შემდგომ როგორ შეიძლება თავსმა ეში წვიმა იყო მაგრამ განახეთ ცოტა ხალხი არის და ეგაც სწორად ძალიან ავეთი ახლა სახლში რომ დავისვენო არის სადღაც 6 საათი თითქმის და იმედი მაქვს ბუჯი მივიღე. თორე გავჭერდა. კარფურში ვარ შემოსული, აგერვი კიდე რაღაცები და ეს ცოტა კორეულ რაღაცებს მოგხოდა და მიხარია. აი ზივარ ეს საცოდავად და ველოდები აქს უცხო დავხედე მეთქი ეხლა იმას ფოტო ხوار ძალიან მომწონს აი ზაფხულში მეყვარს ყველაფერს და ჩემ თავსაც ფოტოებს რო გუხებ თან დღეს ძალიან კაი გუჯი მივიღე და ძალიან ჰეპი ვარ ანუ ეხლა აქ ესე არ მეტყობა მაგრამ ვაუ ეთი მინეტი ვარ სახლში რაც მოვედი ვიწექი ახლა მეიქაპს ვიკეთებ, ჩემი მეგობრები ჩამოვიდნენ, უნდა ვნახო და ძალიან დაღალილი ვარ და თან სევდიანი. მე ხომ უბრალოდ გოგონა ვარ და აი კარასებდეს მუსიკებზე ვიკეთებ მეიქაპს. ანუ I'm that sad. არ ვიცი რა ვქნა. რით ვუშველო ჩემთან. გამოვედი ფან ფანში. ნახე ჩემი ფან ფან მეგობრები. ეგლა განახო. გინდათ. ეხა ნახე, კაი გასათხოვარი ვიდეოები. გოგოებო, დაწე. კაი, ნუ ანერვიულდით ახლა რა იყო. მე თქო გადაგვიე, აბარე. ცოტა ზემოთი. რა მაგარია. ნახე დაკაჭჭან. მინდა ეს ტელეფონი. ისე რომ ვაგრა გამოვიდა ზადღაც ვარ ბაცუში. ლაჟუზე. და აი ნუ აი როგორი მუსიკა სოლინა და ეგეთი მუსიკები არა და რაღაც მომენტში ძალიან ვერცხო. ამას როსტელი 10 წლის ვიყავი, ამათ მაერწო. მე არ ვსასწაულო. Night gonna be a good night. Then tonight gonna be a good night. Tonight's gonna be ანუ იმდენი ვარ ხალხო ნახევარი ბათუმი მართლა ჩვენ ვართ ძველი ბათუმი ჩვენია Tonight's gonna be a good night ჩაქოიცი სულ მეკითხებიან მარტო ხარ მეგობრები არ ყავს აი დაკოს მეგობრები ჩემი მეგობრები ცეკვა, მაგრამ ესეთ ადგილას ცეკვა სიმწრალეს ვაბრალებდი ხოლმე რა და ეხა რა ვქნა
სტანდარტულად ტირეს. ჩამოაგდე? დაგებულია. კი, რა თქმა უნდა. მე ვარ ხიფი შეთაკო და აუ, რა სწორ ხედავ ძურა. ოპა! Yes! ჩამოვაგდე! ესე კი ყველას ვინც გაგუბრებს. აი, ეს სორი და ჩამარდა და ყვები აღარ მაქვს. მიდი სანდრო, მიდი სანდრო, you can do that. მოიგე ჩემთვის, ჩემთვის. მიდი. აჩა! სანდრო, სანდრო, სანდრო. დაგეძა ყვარელია. და წასა ყვარელი, წარმი ხარია, yes. მე თვაქსა თამაშო. სანდრო, მადლობა. ვაი, მე ნახცა საყვარელია, შეხედე რა საყვარელია. ნუ აკინე. ნახე რა სა. მასწავლია. შენ დადი ხარ ცუდა. გიჟდები. არ მახსოვს. ანუ ეს კი განახეთ, მაგრამ ის განახეთ ხარა რომ მე ვარ, ნახეთ. ჩემნაირია, ძალიან საყვარელია. და უბრუნდი სახლში, აქ უკვე დავიხედ ახალი პრეშიკე, ახლა უნდა დავიბა, ნუ სახე, თან არის თილის 5 საათი, იქ ფაქტი მაგიშებს ცოტა, იმიტომ რომ სხვაზე მინდა დილას წავს, რეჟიმი უნდა, არა ვერც ბათუმში მე რეჟიმი არ დაგდება, გამორიცხული ერთან ჩემი მეგობრები რო ჩამოვიდნენ, მითუმეტეს, ბოლოს რაღაც ძალიან სევდიანი ვიყავი, მინდოდა რომ სევდიანი მუსიკებისთვის მომესმინა. But I see her in the back of my mind. ანუ წავდი ხსახს და ვიბა და შემდეგ და